Ცენტრალურ ბანკში საზეიმო ვითარებაში გამართა წარჩინებული მოსწავლეების დაჯილდოების ცერემონია. ოქრო და ვერცხლის მედალოსთან 15 საუკეთესო კურსდამთავრებულს ქალაქის მუნიციპალიტეტისგან საჩუქრად ფულადი ჯილდო, ხოლო 10 წარჩინებულ მოსწავლეს საჩუქრად ვეფხისტყაოსანი გადაეცა. ღონისძიებებს ესწრებოდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე თეიმურაზ მურღულია. დღეს 26 მაისს დააჯილდოვეს მე-11 კლასის წარჩინებული მოსწავლეები, მეც მათ სიაში მოხვდი, ძალიან გახარებული ვარ, ახლაც ემოციების ქვეშ ვარ. დამაჯილდოვეს ვეფხისტყაოსნით გადმომცეს სიგელი. მადლობას უხდი განათლების სამინისტროს და ძალიან კარგი იქნება თუ ას დამდაჯილდოება სისტემატიური სახე მიეცემა, რადგან ეს უფრო ერთგვარი мотиваცია იქნება ბავშვებში და უფრო გაიზრდება სწავლის უნარიანობის დონე. მადლობა მინდა გადავხადო APM ტერმინალს, ვინაიდან დამაჯილდოვა პირველი ხარისხის დიპლომი და შესაბამისად პრემიით, ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის მერიას, ვინაიდან უყურადღებო დარდატოვა ჩვენ მიერ მიღწეული წარმატება. ქალაქფოთის მე-15 საჯარო სკოლა მოიპოვა საგზური ბრიუსელში და აღნიშნეს ჩვენი გამარჯვება ყველას გელოცავთ დამოუკიდებლობის დღეს და იმედია საქართველოს მალე გაერთიანებულს ნახავთ. ეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს ჩატარდა ქალაქის წარჩინებული კურსდამთავრებულებისა და წარმატებული მოსწავლეების დაჯილდოება. ნერეგეგეშის სახელობის საქველმოქმედო ფონდმა დააჯილდოვა 9 წარმატებული კურსდამთავრებული, ხოლო ფოთის ნავსადგურის APM ტერმინალმა 9 წარმატებული კურსდამთავრებული. ეს ის მოსწავლეებია, რომელთაც სასწავლო მანძილზე თავი გამოიჩინეს ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებსა და სხვადასხვა პროექტებსა და პროგრამებში ჩართულობით. აგრეთვე ადგილობრივი თვითმმართველობის ქალაქის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს ინიციატივით უკვე მერამდენე წელია ჯილდოვდება ქალაქის წლის საუკეთესო კურსდამთავრებული. ქალაქფოთის მერმა ბატონმა ირაკლი კაკულიამ დააჯილდოვა ჩვენი ქალაქის 15 წარმატებული კურსდამთავრებული და ამასთან 10 წარჩინებული მოსწავლე მე-11 კლასელი, რომელთაც განსაკუთრებული შედეგები აჩვენეს 2016-17 სასწავლო წელს. მე მინდა პირველ რიგში დღევანდელი დღე მივულოცო მთელ საქართველოს, მივულოცო ჩემს მშობლიურ ქალაქს და მინდა მოკლედ ვთქვა იმ ღირსშესანიშნავ ფონდზე, რომელიც უკვე 21 წელია მოღვაწეობს ქალაქში, არსებობს ქალაქში. ეს არის ნელი გეგეშიძის სახელობის ფონდი, რომელიც 97 წელს დააარსა ბატონმა ვასილ სოფრომაძემ, ჩვენმა თანაქალაქელმა წარმატებულმა პიროვნებამ, დედამისის სახელობის ფონდი, რითაც ის აჯილდოვებს წლის საუკეთესო კურსდამთავრებულს და წლის საუკეთესო პედაგოგს. წელს არის 21 დაჯილდოება. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან კარგი საქმე. ეს არის დიდი სტიმული როგორც ახალგაზრდა ადამიანისათვის, რომელმაც დაამთავრა სკოლა და იწყებს ახალ ცხოვრებას, და ასევე იმ დამსახურებული პიროვნებისათვის, დამსახურებული პედაგოგისათვის, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება შესწირა ახალგაზრდათაობის აღზრდას. გეგეჩიძის ფონდმა და APM ტერმინალს ფოთის წარმომადგენლებმა ასევე დააჯილდოვეს ფოთელი წარჩინებული მოსწავლეები.